ამას თქვენი ლუქი რა ფასიანი, აბა რო გითხრათ? მე ჩემ ფასე. ორიგინალი Adidas-ის ქუდი მაფარია. რა ფასიანია? მე 250-ზე ნაკლები არ აღებს ხოლმე ქუდი და. იდი შეგაჩეკმოდეს. აი ჩიხუა ხუა მოჯიმურში აბუქსავებს ერთი სამი გასცი გაიარი კიტა. უნდა გადავდა. ჯიბეები ნახე რა მხელა. სალტო გავაკეთე. ჯიბეები ნახე რა მხელა აქვს, ჯიბეები. ნუ ხედულობ ამ ვაგზავზე და მეორადებში რაღაცეებს კაცო. კომბინეზონი რა ფასიანია? ეს ხაზი გაუწირო ის. ეს რა არის კაცო? კომბინეზონის ფასი ძალიან ძვირი გადავიხადე და აი არ ვიცი. გუჩის არის როგორც ვატყობ. გუჩი, გუჩი. ნამდვილად. რა ფასიანია? 70%-იანი ფასდაკლებით ვიყიდე 630 დოლარი. ჩანთა? ჩანთას მიხვდებით. სან ბრენდი. ფასი? მგონი 150 დოლარი. ფეხზე რაღაც ვიეთ. მაღალყელიანი ის ერთი გონო დაბალ წელს ციხარი. ფასი? 300 დოლარი ცისხირდა რა მეტია. სათვალე? სათვალი არ ვიცი ჩუქარია. ლემა შენი ლუქი? მე არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ მაქვს. ქუდი? ქუდი ეს არის ლუი ვიტონი. რა რა ღირს? ლუი ვიტონი ER7 გაწერი. არმანი არის. არა, ლუი ვიტონი. ER7 მოპედი ხარ თუ რა? მერე გავაგზავნოთ ქუდი რა ფასიანია? 2700 ლარი ღირს. კურტკა. მე მისემ ნეხვში ჩადგა. გასადი არა არის ბიჭო ნეხვი. არა არის ბიჭო ნეხვია, მაგრამ შენ ნეხვს ეს რა სხვა წარმოდგენა. რამდენს იხდით ბინაში? არაფერი კაცო ჩემი კეთო საკუთრება არის. და სადა ხარ ტერიტორიულად? ბაკურიანში ვარ და აბაკურიანში გასაგებია. გინდა გითარაში რამისა? ერთ აქ ვიდე. მიდი აბა. ფეხსაცმელებში 20 ლარი, აიღე კრუპნი კადრები. დალშე? ნასკი ასე ჯერ მარტო ეგეთია, უკვე გული აღარ მიგრის. გავაგრძელო. ეხა არ მათმევინო შერეები გეცა დღეს. რა მიცვა? არ მათმევინო. თქვი, ლევან, თქვი. თქვი აბა. კადრები ცმა. მიდი თქვი, მიდი. ვერ ვიტყვი, მაგრამ თქვი. მე ეგეთი ის არა ვარ, ხო იცი? თამაზას რა ფასიანი აქცია? თამაზას რა ფასიანი აი ეს აქცია? არის ზუსტად 25 ლარია. მაგ სიმართლით იარე. რა ეს 25 ლარი მე რაც რა. ეხლა მე გეტყვი და შენ მიხარი მაგ სიმართლით იარე რა. აი ეგ ფეხსაცმელები 10 ლარით არ არის. ეს ფეხსაცმელები გირდა 155 ლარი. რა მეორადებიდან ის ააჩუქეს რეკლამა გავაკეთე მეორადები. შენ რა გაჩუქეს მეორადიდან? ეს კომბინეზონი საიდან მეორადები დაყვანა. მე რა გეშველება? მე ის მეორადი არ არის. აბა რა არის? აი ჩემსაც არ მიკითხოდა. მეორადია, მაგრამ ახალი ხო თამაზ? ეს დაჟე იცი როგორ იმაში მიდის ხოლმე? მე მიდივართ როგორ ფუთებში რო არჩევენ. აჰა. მარკერები რო ამოდის რა და ეს მარკერები. მისწონით რო არის და თურმე მან რა ყოფილი აი არის რომ მოხდა სტიქიები და რაღაცეები და ხალხი რო დაიხჩო და რაღაცა იქ გახადეს და ის ისენია გამოუშნელი და გამოგცავდნენ. მართლა გეუბნები ხალხი რო იხოცება და რამე იმას ახდიან და საიდან ეს ინფორმაცია? როგორ საიდან? თავარი არხი. გადააბრალა. თავარი არხი მაგარ. იმედმა რა გაუშუქა ლევან? იმედთან ყოველთვის მზი არის რა ვიცი. აიმე, ო რა იყო? რა იყო? არ მათქმევინო სადამ მუშაობდი 3-4 წელი. ხალხი რო სიცრუეში ამყოფე. არ გამიბაზრო. შენ სად მუშაობდი თამაზ? რომელ ტელევიზიასთან მქონდა ხელშეკრულება? მე ზოგადად ყველა ტელევიზიასთან მქონდა ხელშეკრულება. ყველა ტელევიზიასთან თანამშრომლობ. გამოკვეთილად იმას ვიძახი, ვინც მას მოსწორებს. კავკასია. კავკასია რა არის ბიჭო? ტელევიზია. აქ უპარტია. უთხარი ხალხს ცივი რო გააგზავნე და არ მიგიღეს მან. კავკასიაში. არა ბიჭო, ეგ კავკასია არის ხო? თამაზ ისა თქვი თურქულ სერიაში კასტინგზე რომ მიიღე მონაწილეობა, როგორ დამთავრდა ეგ ამბავი? რაო? ფიქრებია მიყვანეს. ხო, რომელ სერიალში იქნები? გომის როლია პროსტა გადაფარებული ზეწარი ექნება. არ ჩანს. პროსტა უხდიან და დახა. მე შენ რო იყავ იმ სერიალს ხო რას ამობ რა? რა ბანძი როლი გქონდა? რომელში? ბევრში ვიყავი მე. ერთი ახლო. ხო, რომელ სერიალიდან გახსოვ? რა კარგად გამართებთ ამ შუაღამისას. ავიდეთ ჩვენს აპარტამენტებში თამაზ. წამოდი ვანახოთ ხალხს. იმიტომ რომ დაგაყაჩაღებენ თამაზ, იმხელა ბაითია. თან ახლა ესეთი ზმანი გაცვია როგორც 25, 15, 30 ლარები. თუ გამბლოკეთ რა კარები. გამლოკე რას ნიშნავს? ეს არ არის გოგო შედეგადი პახაზმი ვერი კი არ არის. ისე აი კაი გადაწყვეტა მივიღე ბაკურიანის სახლი რო. არა ერთი მაჩვენე ეს რო გადავსვი ისე. ერთი ამას შეხედეთ. ერთი ამას შეხედეთ, რები აცვია პროსტა. ღამე ბაკურიაში ესე რო დადის ქალი. აფხნისთან სად უნათებ ტელეფონს? აი ესე უნდა ქონდეს ყურდღლებს ისინი ამოყოფილი? რა, ისინი რა? ყურები. აქ აჰა, აქ მთლიანი ყურდღელი ყავს. შენ არ იცი მთავარი ყურდღელი სად აყავს? ამასთანავ შეგაშინა მთავარ ყურდღელს სადამ გადაყვანს შენიდან.